იდეაში 6 საათზე დაყენებული მქონდა მაღვიძარაც, მაგრამ როდესაც დარეკა ეს მაღვიძარა უბრალოდ გამორთა და ძირე გავაგზარა. მინდა რომ ადრე მომდგარიყავი და ფეხით მასეირნა ძალიან ბევრი, ალბათ 20,000 ნაბიჯამდე, მაგრამ ბოლო დღეებია სერიოზულად არ ვიცი, ძილმა ისე შემithრია. სულ მინდა რომ მეძინოს, ალბათ იმის გამოც რომ რაღაც პერიოდი საერთოდ არ მეძინა და ახლა სულ მეძინება და გუშინაც მთელი დღე იმაში გავატარე რომ უბრალოდ მეძინა, რაც ძალიან ცუდია. ვერ ვიტან როდესაც მძინავს და არაპროდუქტიული ვარ მართლა. მეზიზღება. თან რაღაცნაირად უკვე ძალიან ცივი ამინდები რომ აქ ძალიან ქარი ქრის, საშინელი ქარია და ქარში საერთოდ ყველაფერი მეზიზღება. ქარი მძაგს. ანუ მეზიზღება ქარი. იყოს წვიმა, უბრალოდ ქარი არ იყოს. წვიმა მეყვარს. შეიძლება ამ ამინდის ბრალიც არის კიდევ რომ რაღაცნაირად უფრო მყუდრო სიტუაცია გინდა რომ შეუქმნა საკუთარ თავს და რაღაც ჩაი დალია მთელი დღე რაღაც დიდ ბლენკეტში გადაეხვია და რაღაცებს უყურვან წიგნები წაიკითხა. ხადა მეც ეგრე ვარ. აი ზაფხული რო სრულდება ხოლმე თითქოს ზაფხული ესეთია ცოტა ქაოტური, გინდა სულ გაერთო და რაღაც და სექტემბერში შემოდგომა რომ იწყება უკვე რაღაცები ლაგდება, უფრო სტაბილური ხდება თითქოს ყველაფერი. ჩემი რომ მიდის ხოლმე ძალიან ვიწყენ ხოლმე, აი ძალიან და საერთოდ არ ვიცი რა გავაკეთო და ერთ ადგილზე ვერ ვჩერდები და სახლშიც წინ დავგანდავდივარ და ახლა მაქვს ეგ ეპიზოდი რომ რაღაცნაირად ვერ ვძლებ მის გარეშე და მინდა ხოლმე რომ სულ ჩემთან იყოს. ყველაზე კარგად აი მაგ გრძნობას გაიგებთ ის ადამიანები, რომლებსაც ოჯახის წევრი ყავთ, საზღვრებს გარეთ და წელიწადში 4-ჯერ ან 3-ჯერ ნახულობთ. ან უფრო მეტჯერ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენჯერაც არ უნდა ნახო. მაინც ყოველ ჯერზე, როდესაც ეს ადამიანი გტოვს, გექნებათ უდიდესი სიცარიელე და უდიდესი სევდა და ყოველი გამომშვიდობებაც იქნება ძალიან რთული და მაგ რეალობას ვერასდროს ვერ შეაჩვევით. ვეუბნები ხოლმე ჩემ თავს, რომ აი გააკონტროლე საკუთარი თავი და აი მაქსიმალურად იმხელა ენერგიას ვდებ ხოლმე გამომშვიდობებისას, რომ საკუთარი თავი გავაკონტროლო, რადგან ჩემი არ დავსტრესო და არ ვიტირო რაღაც, მაგრამ ხო არ გამოდის ხოლმე ეგ ხშირად. ხო და ახლა არ ვიცი საერთოდ რა გავაკეთო. რაღაცნაირად ძალიან რუტინაში ვარ ჩაძირული. პირველი 2 დღე რაც ჩემი და წავიდა ის სულ მეძინა, არც მინდა და გამეღვიძა. მაგრამ არ გინდა ხოლმე თითქოს რომ რეალობას დაუბრუნდე, იმიტომ რომ ადამიანი რო გტოვს და შენს გვერდით აღარ არის, უბრალოდ არ გინდა რომ რეალობაში დაბრუნდე. ეხლა ვცდილობ რომ მოწყენილი რო ვარ ეგ რაღაცნაირად ცოტა აღმოფხრა ეგ პრობლემა.
Oh my god. წეგან ვიღებდი TikTok-ის ვიდეოებს რაღაც ახალი ხოს TikTok-ზე რომ Barbie არის მაგის ხმა ძალიან მომწონს და გადავწყვიტე რომ მაგაზე გადავიღო ხოლმე ვიდეოები ხო და ვისაც გაინტერესებთ შედით და ნახეთ. ნუ საინტერესო არაფერია ცოტა შეიძლება გაერთოთ. ხო და ერთი ვიდეო იყო დიპლომზე და გადავწყვიტე მაგაზეც გადამეღვა და შემდეგ გადმოვიღე ჩემი დიპლომი, რომელიც საყვარლად დევს და რაც უნივერსიტეტიდან გამოვიტანე იმის მერე რადგანაც არ დამჭირვებია. გარეთ მინდა გასვლა და რაღაცეების ყიდვა, მაგრამ იცით რა ქარია? საოცარი ქარია და მაგრად ცივა გავიყინე ახლაც კი. აგარ მოგწონთ ჩემი მაკიაჟი. მე რა თქმა უნდა მაკიაჟის გაკეთება არ ვიცი ნორმალურად და რაღაცებს ვისვამხო მაგიჟევით, მაგრამ ბოლო 2 დღე ერთ-ერთი რაღაც დავამუღამე და ძალიან მომწონს და ამას ვიკეთებ ხოლმე. თან მგონია რომ ეს ფერი და ჩემი თმა ძალიან ჭდება ერთმანეთში. უცნაურია, მაგრამ აი იმ ადამიანებს მივეკუთვნები, ან არ ვიცი არსებობენ თუ არა, რომ ხამის პირველ საათზე, ან 2 საათზე, ან 3 საათზე გაახსენდებათ, რომ აქვს ან რაღაც კაბა, ან რაღაც ზედა, რომელიც უნდა იპოვოს მაშინ, ოღონდ სად აქვს წარმოდგენა არ აქვს საერთოდ. აი გუშინ გამახსენდა, რომ რაღაც კაბა მქონდა, ვეღარ დავიცინე და გადავქექე მოკლედ ყველაფერი და ვიპოვე. და შემდეგ ღამის 2 საათზე აი ამ კაბას ვირგებდი. სიკიჟეა მართლა. ნახეთ რა საყვარელი მაიკა მაქვს და პიჟამას შორტი თუ ჩანს. Look, this is so cute. უნდა წავიდე და კბილები გავიწმინდო. და ხა კიდე უნდა მივიდე შემდეგ დღეებში რა სიბრძნის კბილები უნდა ამოვიყო. This is so bad. თავი დასაბანი მაქვს, მაგრამ that's okay. სუნამო, რომელიც არის საზაფხულო ძალიან. რამაცვია? რაც თითქმის ყოველ დღე. შავი შარვალი. თეთრი მაისური შავი შარვალი და სად არის ჩემი კურტკა? და რა თქმა უნდა ჩემს ტყავს გადავიცვამ და всё. Outfit of the day. შემიძლია ხოლმე რა ცოტა განსხვავებულად და კარგად ჩავიცვა, განსხვავებულად რა. ნუ ისე საინტერესოდ, მაგრამ უბრალოდ მიზერება. ამიტომ ყოველ დღე ერთი და იგივე მაცვია. დიახ. წავედი. ზოგადად პოდკასტების მოსმენა ძალიან მიყვარს და ქართულს ცოტას თუ ვუყურებ და ერთ-ერთს რომელსაც ვუყურებ არის ლაივში გეტყვი და ძალიან საყვარლები არიან. რაღაცნაირად ძალიან ჯენზურად რომ საუბრობენ, ეს ძალიან მომწონს და ძალიან ვერთობი ხოლმე მათ პოდკასტებზე მართლა ძალიან კარგები არიან ეს
გოგო და ბიჭი. წინაზე ლაპარაკობდნენ ედიტებზე და მეც ხვდება ხოლმე მათზე გაკეთებული ედიტები ძალიან კარგი ედიტებია ხოლმე მართლა და შემდეგ გავიფიქრე, რომ აი ჩემზე რომ გააკეთოს ვინმე ედიტები ხალხო ტირილით მოუკვდები ოღონდ მართლა. ზოგადად ხო ძალიან ემოციური ადამიანი ვარ და აი ამაზე ალბათ მართლა ამეტირება. ხო და ვინმე მსცადეთ და გააკეთეთ ჩემზე ედიტი. ფრჩხილები არ მიჩვენებია. ჩემი ახალი ფრჩხილები. მოყავისფრო მობორდოსფერო ფერი გადავწყვიტე. წავალ ახლა დავიძინებ. აქვე გეტყვით და შეგახსენებთ რომ არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ლაიქეთ ვიდეო გავუზიაროთ მეგობრებს, ნაცნობებს, რომ უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს და ყოსნით ძალიან ბევრს და ძალიან მოყვარხართ.